Ausit bedniyari varo ekha magalitat romesatsia. Ai. Ta am dros shemijlia damlio avalzit. Ai esto alma ke sashineri ragats chartsori menezi kleba chartsori. Me var adame romosats chartsori satana ara ak. შენიერი არც ისე გემრიელია, მაგრამ კაი გემოაქვს, იმიტომ რომ დრო შეიძლება. გინდა? უბი. ძალი პუპი არის ჩემი ძირფასე პუპი აპა აპა სუპი ვა
ბავშვი რა გსაკეთ? ბერბან. ეი, ეს მოაკარა ეს ბას ნებული თითქოს ჭამს. ხო, თორს. პუპი. უი, Umia. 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 Daddy. Umia. Umi. Daddy. Umia. Daddy. Daddy. Umia. Umi. Daddy. Daddy. Eva. Umia. Daddy. Umia. Გამოვიდე. გავიკეთე ყავა. Biji. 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 აა ახლა მინდა ვარი წავიდა შეთხელებისკენ. ნაკო. ნა. ნა, ნუ ჩამომიყრი. შენ მაინც არ ჩამაგდებსო. რა ყოველთვის ჭამდი და ეხლა რა ბზიკი შეგიძრა არ ვიცი. აუ ეს აი მას რა ვიში ჭამს სელოდებს. ება მაგას არ ჭამ. ნა. ამას გადავიტან გარე. ყველამდე გავყვებ. ესენი გარეთ გამოვიყვანე, მეტად მოწყენილები იყვნენ ძალიან. ხო და ახლა აღარ არიან, არა, ეს მეც მოწყენილი, უი, როგორი მოწყენილები არიან. არა და კარგად იყვნენ, რომ გამოვიყვანე. ყვავილია. ყვავილი. და უცხო მოწყენილი. უი.